მე ვარ მარიამ გიორგაშვილი, ეს არის ფალასტონის მოედანი. ეს არის ზღვის დონიდან 1500 მეტრზე. არის ძალიან ლამაზი. ეს არის ფალასტონის მოედანი. მე განახებთ კიდევ ერთ ღირსშესანიშნავ ადგილს, ეს არის მდინარე დღიორა. სოფელს ემუქრებოდა სტიქიური საშიშროება და გადმოიტანეს და ახალი კალაპოტი გაუჭრეს, მაგრამ ისეთი დინება არის, რომ შეიძლება ეხლაც გადმოუაროს ხიდს წყალმა. აქ არის ძალიან ულამაზესი ხედი, როგორც ხედავთ. აქ არის ტურისტებისთვის მიმზიდველი ადგილი და ძალიან ლამაზი ფოტოებიც გამოდის. სოფელი გლოლა საერთოდ არის მე-12 საუკუნის დროინდელი სოფელი. აქ არის თამარის ციხე. თამარის ციხე აიგო მე-12 საუკუნეში და დაარსდა სოფელი გლოლა. გლოველები გადმოცემის თანახმად გახიზნულები იყვნენ ტყეში და სოფელის გაშენების დროიდან ჩამოვიდნენ და აქ განაგრძეს ცხოვრება. ეს გლოლა არის ძალიან ლამაზი ადგილი და დიდი ხდის.